აი ამ სახლებს ვანაწილებდი და ნამდვილად თეთრი შურით შურდა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ 2008 წელს ჩასახლებული დევნილები და იგივე 2009 წელს აქ ჩასახლებული და წლევანდელ წელს უბრალოდ ჩარჩან ანუ 2010 წლის ბოლოს და ეხლაც 2011 წლის მესამე ეტაპზე განსახლებული დევნილები იმით განსხვავდებიან რომ ვინც ადრე ჩასახლდა და მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ ერთად ვასახლებდით სხვათა შორის ერთ-ერთი ჩემი ოპონენტი მახლდა ამ განსახლების დროს, აი ასეთი საქმიანობით არის ეს ხალხი დაკავებული. Რა თქმა უნდა, ვინც სოფლის მეურნეობა იცის, იმას ალტერნატივად თავაზობ სოფლად განსახლებას. ვინც ქალაქშია ნაცხოვრები და სოფლის საქმე არ უკეთებია, იმას სოფელს ვერ დააძალებ და არც არავის არ ვაძალებთ. მე თავში დავიწყე საუბარი, რომ განსახლების სხვადასხვა ალტერნატივები გაგვაჩნია. სოფლის და ნახევრად ქალაქის ტიპის, აი როგორც არის კოდა მაგალითად და ქალაქის ტიპის ჩასახლებები. აი ეს ადამიანი მაგალითად ყოველ მეორე დღეს 100 კილო სოკოს კრებს და აბარებს მებითუმეებს. 100 კილო კილო სოკო რა ღირს არ ვიცი ხა ის სადღაც 4-5 ლარი მაინც ეღირება ბაზარში. ეს არის დევნილი. თუ არ ვწდები აჩაბეთიდან არის. ქვემოთ არის ოჯახი რომელიც მეფუტკრეობას ეწევა და ეს არის სულ ჩვენი დონორი ორგანიზაციების დახმარებით. იგივე მაგალითად აი ტრაქტორები დაურიგეთ კოდაში და სხვა ჩასახლების ადგილებში ოჯახებს. იმისთვის რომ დახნან და ის მიწები რომელიც საკუთრებაში მივეცით დახნან დათესონ და შემოსავალი იქონიან და ნაკლებად იყვნენ სხვაზე დამოკიდებული სხვის დახმარებაზე. დაკანონების პროცესი რაც შეეხება მიმდინარეობს და წლის ბოლომდე როგორც გითხარით საკუთრება დაუმტკიცდება 22000 ოჯახზე 22000 ოჯახს. მათ შორის წეროვანს, მათ შორის სხვა ესეთ ჩასახლებებს, ეს პროცესი ახლა მიმდინარეობს და წლის ბოლომდე ალბათ მთლიანად დავასრულებთ, იმიტომ რომ თითოეული ობიექტის აზომვა და სხვადასხვა ასე ვთქვათ პროცედურებია ჩასატარებელი, რაც დროს ითხოვს. ბატონო. ახლა რაც შეეხება ყველაზე საინტერესო ნაწილს ჩემი აზრით, მომავალში რას ვაპირებთ, იმიტომ რომ ეს იყო საუბარი იმ ადამიანებზე, ვინც უკვე დაკმაყოფილდა. და თავარი ის არის, რომ კიდე ბევრი არის ოჯახი დასაკმაყოფილებელი, რომელიც ფარცელოდება სხვადასხვა რეგიონში. ჩვენ მოკლეული გვაქვს და მოძიებული გვაქვს აი ასეთი შენობები დაახლოებით 100-მდე აი ასეთი ობიექტი, რომელიც არის ჩვენი მომავალი წინახევრის გეგმა. ეს არის ობიექტები, რომელიც დამტკიცებულია უკვე. მიმდინარეობს პროექტირება ამ ობიექტების და სადღაც მაის-ივნისის თვეში ალბათ უკვე გამოვაცხადებთ ტენდერებს, რომ ესენი ბინებად გადაკეთდეს ეს ობიექტები და უსახლკარო დევნილებს გაუნაწილდეთ სხვადასხვა რეგიონებში. აი ეს არის მაგალითად ქალაქი ტყიბული. სიტუაციაზე ვამბობ. ეს არის აი ეს შედარებისთვის რა იყო მაგალითად სოფელ ჯვარში და რა მივიღეთ და აი ასეთი სურათით წავსდგები ალბათ თუ შედობა იქნა თუ ცოცხალი ვიქნით თქვენ წინაშე და უკვე გაჩვენებთ აი ამ ობიექტებს რომელიც ასე ვთქვათ აი ასეთ სახეს მიიღებს. და გაუნაწილდებათ უსახლკაროდ ყოფ დევნილებს. ბატონო, პოლიტიკურად ცოცხალს გულისხმობთ ალბათ ბატონობა, ხო ისე ჯვარი წერია. მე ძირითადად საქმელი პრინციპში დავამთავრე, მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ჩემთვის მართლა ძალიან დიდი პატივია ის, რომ მომეცა საშუალება თქვენ წინაშე წავდგომის. ცოტა ვღელავ კიდეც. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც მთელი ორი დღის მანძილზე SMS-ებს მიგზავნიან და მითვლიან, რომ არიქა და ოპოზიცია მარ დაგჩაგროს და ერთი ამბავია. მე ჩემთვის ეს ნამდვილად ასე ვთქვათ, რაღაცა თითქოს აზარტი შეიძინა მან, მაგრამ ხუმრობა იქით იყოს. ხუმრობა იქით იყოს, მართლა დიდი პატივი იყო, რომ მეჩვენებინა და მენახებინა თქვენთვის ის თუ რა დაგხვდა ჩვენ და რა შევძელით და რა გავაკეთეთ. და გასაკეთებელი რომ კიდე ბევრია, ამას გაიხნის წინ ვამბობდით და კიდევ ერთხელ დავადასტურებ იმას, რომ იდეალური ნამდვილად არ არის დევნილების მდგომარეობა, ძალიან ბევრი ოჯახი ჯერ კიდევ გაუსაზრდელ მდგომარეობაში იმყოფება. მაგრამ აი ამ ტრიბუნიდან თქვენი დახმარებით, თქვენი მხარდაჭერით მიმართავ იმ ოჯახებს, რომ როგორც აი ამ ოჯახებს გაურემონტეთ ფართები, როგორც ამ ოჯახებისთვის გავაკეთეთ საცხოვრებელი, ზუსტად იგივენაირად
ასე თქვა, გაგირემონტებს და დაგირიგებ და გაგინაწილებ ბინებს თქვენს. სამწუხაროა უბრალოდ რომ ეს ერთ დღეში ვერ კეთდება, ნეტა იყოს საშუალება რომ ეს მართლა ერთ დღეში შემეძლოს და ერთ დღეში კეთდებოდეს, მაგრამ არც ისე შორს არის ის დრო, როცა თქვენ ამ გარემონტებულ ფართებს და ბინებს დაგიკმაყოფილებთ, დაგირიგებთ, გაგინაწილებთ და გაგიუმჯობესებთ საცხოვრებელ პირობებს. Კიდე ბევრი რამის თქმა მინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა ემოციურადაც ისე ვარ დამუხტული, რომ ბევრი რაღაცა მოიწყება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ კითხვები მომცემ საშუალებას, რომ პასუხები, ასე ვთქვათ, გაქცეთ თქვენს კითხვებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ პარლამენტის თავმჯდომარემ. აი ეს გამომჩა, რაც თავია სამინისტროში ცხელი ხაზი ხშირად ჩვენ საყვედურობენ, რომ არა გვაქვს კომუნიკაცია დევნილებთან ჯეროვანი. აი მაგალითად სამინისტროში არ არსებობდა ცხელი ხაზი. დღესდღეობით არსებობს ერთი წუთი. აი ეს არის ჩვენი ცხელი ხაზი, სადაც დილის 10 საათიდან საღამოს 7 საათამდე ზის მინიმუმ 4 და ზოგი შემთხვევაში 6 ოპერატორი და ზარის მომლოდინე რეჟიმი არსებობს, ანუ მაქსიმუმ 20 წამი, 25 წამი მოუწიოს დენელს, ასე ვთქვათ, ლოდინი როგორც. ბატონო? კი, მე მიერთებული ვარ სათაშორის სამხას და აი შემოსული ზარების ოდენობა. ეს არის 2010 წლის მონაცემები. 26000 ადამიანის მიერ შემოვიდა ზარი და გაეცა მას პასუხი. ანუ ის რომ ბრალდება რომ ინფორმაციის ვაკუუმი არსებობს და არავინ არაფერი არ იცის, ეს არ არის სიმართლე. შეიძლება მეტი ცოდნა საჭირო, მაგრამ ეს ის მინიმუმია, რაც ჩვენ შევძელით. ასევე გავაკეთეთ დევნილთა მისაღები. აი ასეთი, ასე ვთქვათ, ტაბლოები თავჭურვილი და პირდაპირ ღიად ორგვარი, ასე ვთქვათ, დახურული დერეფნების იმის კაბინეტების გარეშე, ესე ვთქვათ, აქვს საშუალება დევნილებს, რომ ესაუბრონ ჩვენს ოპერატორებს და თავიანთი სასურველი ინფორმაცია მიიღონ. ძალიან დიდი მადლობა.